დაჯარიმებული მებული კომპანიები და გაზრდილი სასამართლო დავები კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ წლიური ანგარიში წარადგინა. ანგარიშის მიხედვით 2023 წელს სააგენტომ 8 მოკლევის საქმე დახურა, საიდანაც გამორჩეული იყო 3 შეთანხმებული ქმედების თემა, მათ შორის საწვავის, ფარმაციის და ონლაინ ბილეთების ბაზარზე. ჯამურად გასული წლის განმავლობაში სააგენტომ მოკლევის მიმართულებით კომპანიებს ჯამში 58 მილიონ 400 000 ლარის ჯარიმა დააკისრა. სამივე შემთხვევაში კომპანიებმა სააგენტოს გადაწყვეტილება სასამართლოში გაასაჩივრეს. ჯამურად კი 2023 წლის მდგომარეობით სხვადასხვა ინსტანციაში სააგენტოს მიერ მიღებულ 22 გადაწყვეტილებაზე 24 მიმდინარე სასამართლო დავაა. ყველაზე მეტი 8 დავა კონკურენციის შემძღვდელი შეთანხმებების ფაქტებზე მიმდინარეობს, რაც შეეხება მომხმარებლების უფლებების დაცვას შაშენ სააგენტოში. ამ მიმართულებით სულ 495 განაცხადი შევიდა, საიდანაც 64% ონლაინ ვაჭრობაზე მოდიოდა. როგორი იყო გასული წელი სააგენტოსთვის და რა სექტორებშია წელს მარეგულირებლის ფოკუსში? ირაკლი ლექვინაძე კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს თავმჯდომარე გვერდება პირდაპირ ეთერში. ირაკლი, მოგესალმებით, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და ჩვენთან სტუდიაში სტუმრობისთვის. მოგესალმებით, ჩვენს მაყურებელს მივესალმები და მადლობა მოწვევისთვის, წარმატებებს ვისურვებთ. მოდით დავიწყოთ გასული 2023 წლის შეჯამებით. საკმაოდ აქტუალური იყო შაშენდელი წელი, ჩვენ ვიხილეთ არაერთ საქმეზე კონკურენციის სააგენტოს გადაწყვეტილება, იქნება ეს ნავთობპროდუქტების ბაზარი, ფარმაცევტული სექტორი საკმაოდ რეზონანსული იყო ეს საქმეები. რომ შევაჯამოთ, მათ შორის შეთანხმებულ ქმედებებთან დაკავშირებით, რა ტიპის მოკვლევები განახორციელა შაშენ სააგენტომ და რა შედეგები გვაქვს ამ მიმართულებით? მადლობა კიდევ ერთხელ. ესე რადგან თქვენთან ვარ გადაცემაში, ეს ნიშნავს, რომ მართლაც საინტერესო იყო ჩვენ გასული წლის საქმიანობა. თქვენ სამ საქმე გამოარჩიეთ, რომელიც მართლაც ყველაზე რეზონანსული იყო, ეს საწვავის, ფარმაციის და ბილეთების ონლაინ რეალიზაციის მიმართულებით. თუმცა მე ვიტყოდი, რომ დანარჩენი საქმეებიც ეხლა შეიძლება ესეთი ფართო გაშუქება არ ქონია, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანი იყო თავისი გადაწყვეტილებებით, მათ შორის ორი საქმე, რომელიც ეხებოდა სახელმწიფო ადმინისტრაციულ ორგანოებს, და აქაც ჩვენ მნიშვნელოვანი რეკომენდაციები გავეცით დარღვევის დადგენასთან ერთად. ერთი იყო სამშენებლო სამუშაოებზე ტექნიკური ზედამხედველობის და მონიტორინგის ბაზრის მიმართულება, სადაც რამდენიმე რეგიონალურ მუნიციპალიტეტთან მიმდინარეობდა, ასე რომ ვთქვათ, საქმის წარმოება, და აქ ჩვენ რეკომენდაციები გავეცით, თუ როგორ უნდა მოხდეს ზოგადად ესეთი კომპანიების შერჩევა. მეორე, ავტოსერვისის სფეროში ასევე კონკრეტული საქმე, რომელიც ასევე სასამართლოშია, და აქაც ჩვენ ვთქვით, რომ მნიშვნელოვანია, რომ კონკურენციისთვის თანაბარი პირობები იყოს ზოგადად ასეთი ტიპის გადაწყვეტილებებში. რაც შეეხება იმ სამ საქმეს, ეს მართლაც გამორჩეულია, თუნდაც კიდან გამომდინარე, რომ საქმე ეხებოდა შეთანხმებულ ქმედებებს, თემა ეხებოდა ისეთ ბაზრებს, სადაც საზოგადოების ინტერესი საკმაოდ მაღალია, და ჩვენგანაც ეს ბაზრები მუდმივ მონიტორინგის ქვეშ გვაქვს რეალურად. გადაწყვეტილებები თქვენ უკვე იცით, არაერთხელ გვისაუბრია თქვენს ეთერში ყველა კომპანიას, და ესეთია დაახლოებით 12 კომპანია დაახლოებით, რომელიც ჩვენ გასულ წელს შეთანხმებული ქმედების მიმართულებით ჩვენ გადაწყვეტილებებში ვთქვით, რომ იყვნენ მონაწილეები. ყველა კომპანიას გასაჩივრებული აქვს სასამართლოში და დაახლოებით ამ რაოდენობის, მინიმუმ ამ რაოდენობის დავა შეემატა სასამართლოს შეთანხმებული ქმედებების მიმართულებით. თუმცა იყო სხვა საქმეებიც, რომელიც ასევე გასაჩივრდა, და თქვენც აღნიშნეთ რაოდენობრივად სტატისტიკაში, რომ სხვადასხვა ინსტანციებში ჩვენ არაერთი საქმე გვაქვს. ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ჩვენი ყველა გადაწყვეტილება უნდა გადიოდეს, გადის კიდევაც სასამართლო კონტროლს, და დავალოდოთ მოკლედ ამ საქმეების განხილვას. ყოველთვის აქტუალურია ხოლმე და საინტერესო მომხმარებლისთვის ის ძირითადი სამომხმარებლო ბაზრები, რომელსაც უწყვეტად აკვირდება კონკურენციის სააგენტო. ერთ-ერთი ასეთი, როგორც ვიცით, არის ნავთობპროდუქტების ბაზარი. ჩვენ ვიცით, რომ ახლაც მონიტორინგის პროცესი მიმდინარეობს. თუ შეგიძლიათ, ირაკლი, გვითხრათ, ახლა თუ არის გამოკვეთილი რაიმე საეჭო ნიშნები უშუალოდ საწვავის ბაზარზე? ჩვენ ვნახეთ, რომ გასული კვირის განმავლობაში რიგი ბრენდირებული ბენზინგასამართ სადგურებზე გაიზარდა საწვავის ფასი, და როგორ ფიქრობთ, ახლა რა ვითარება არის ბაზარზე, როდის დასრულება მონიტორინგის შედეგები, რაიმეს თქვა შეგიძლიათ ამ მიმართულებით? მონიტორინგი მიმდინარეობს, მე შემიძლია ვისაუბრო პირველი კვარტლის ანგარიშის დაყრდნობით, რომელსაც ალბათ ჩვენ ახლოს პერიოდში გავასაჯაროებს, თუმცა ეს შედეგები რეალურად გვაქვს. რა თქმა უნდა, გაძურების ტრენდი არის შიდა ბაზარზე და სამწუხაროდ ეს გამოწვეულია რიგი გარე ფაქტორებით, მათ შორის ბრენდის ტიპის საწვავზე ფასი მიუახლოვდა $90.
ძირითადად ის და რეგიონალური კონფლიქტები, რომელიც ჩვენ შემდგომ არის, ამაზე გავლენას ახდენს, მათ შორის პრობლემები ისრაელი პალესტინის მიმართულებით, მოლოდინები, იგივე ირანთან დაკავშირებული პროცესების, იგივე რუსეთ-უკრაინის ომი, რომელიც არც თუ ისე ახალი ფაქტორია, თუმცა არის ესეთი პოლიტიკური ფაქტორები, რომელიც გავლენის მოხდენია საერთაშორისო ბაზარზე. დღეში და ბაზარს რაც შეეხება, ეს რა თქმა უნდა ბოლო პერიოდში რამდენიმე თეთრიანი გაძვირება ამის თანხვედრი პროცესია, ჩვენ კურსი ძალიან სტაბილური გვაქვს, თუმცა გარე ფაქტორების და მსოფლიო ფასის გავლენას ვერ გავეცევით. მე შემიძლია გითხრათ ჩვენი ბოლო ანგარიშზე დაყნობით, რომ დღევანდელი მდგომარეობით არსებული ფასები სამართლიანია და ის თანხვედრაშია მსოფლიო ბაზარზე არსებულ პროცესებთან. ამიტომ რაიმე არასაბაზრო ფაქტორების გავლენას დღეს ჩვენ აქ ვერ ხედავთ, თუმცა მონიტორინგი გრძელდება და მომავალში თუ რაიმე მსგავსი თემა იქნება, ჩვენ ერთხელ უკვე გავაკეთეთ რეაგირება და მომავალშიც ბუნებრივია მზად იქნებით ამისთვის. რაც შეეხება კიდევ ერთ მომხმარებლისთვის ასევე ძალიან საინტერესო ბაზარს, ფარმაცევტული სექტორი, ჩვენ ვიხილეთ გასულ წელს ჯამურად დაახლოებით 53 მილიონი ლარის ჯარიმა დაეკისრა ამ ბაზარზე მომუშავე მსხვილ კომპანიებს. ვიცით, რომ ასევე ცოტა ხნის წინ სულ რამდენიმე თვეა თქვენ ისე აკვირდებით აქტუალურად ამ ბაზარს და მათ შორის ონკოლოგიური მედიკამენტების მიმართულებით არის მონიტორინგი. თუ შეგვიძლია თქვა, როდის დასრულდება ეს პროცესი და ამ ნაწილში თუ გამოიკვეთა ის რაიმე საეჭო გარემოებები, რადგან მომავალში შეიძლება თქვენ რეაგირება ქონდეთ? ჩვენთან მიმდინარეობს ფარმაცევტული ბაზრის მიმართულებით ერთი მოკვლევის პროცესი, რომელიც ეხება მედიკამენტებს და ეს არის სხვადასხვა დანიშნულების მედიკამენტები, რომლის იმპორტიორები არიან მცირე კომპანიები, დაახლოებით 14 მედიკამენტი და 8 კომპანიაა ჩვენს მიერ იდენტიფიცირებული და მოკვლევა მიმდინარეობს დომინანტური მდგომარეობის შესაძლო ბოროტად გამოყენების მიმართულებით, რადგან ჩვენ ვნახეთ ჯანდაცვის სამინისტროდან მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე, რომ არის კონკრეტული მედიკამენტები, მათი შემცვლელების ბაზარიც 20 მედიკამენტზე იყო ინფორმაცია გამოგზავნილი, საბოლოოდ 14 გამოიკვეთა, სადაც არიან დომინანტი კომპანიები და სადაც ფასნამატები არის 300-300%. ჩვენი მიზანია გავარკვიოთ, რისგან არის ეს გამოწვეული, საბაზრო, ლოგიკური და ახსნადი ფაქტორებით თუ რეალურად ხელოვნურად შექმნილი მოთხოვნით. კომპანიებთან აქტიური კომუნიკაცია მიმდინარეობს, ამ 8 კომპანიასთან პრაქტიკულად ამ კვირაში დასრულდა ბევრ მათგანთან შეხვედრები და ახსნაგანმარტებითი ინფორმაცია მივიღებთ ჩვენ რეალურად მათგან. პროცესი მიმდინარეობს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ წლის ბოლომდე ჩვენ ამ მიმართულებით კონკრეტულ შედეგებს დავდებთ. რაც შეეხება ზოგადად ფარმაცევტულ ბაზარს, ჩვენ ანგარიშიც ნახავდით თქვენ, რომ ჩვენს მიერ გაცემული 13 რეკომენდაციიდან 8 პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ სრულად ან ძირითადად არის შესრულებული და ერთი არის შესრულების პროცესში და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ამ რეკომენდაციებს და ზოგადად ბოლო პერიოდში განხორციელებული პოლიტიკის გავლენას ძალიან პოზიტიური გავლენა აქვს ბაზარზე და თუ ჩვენ ნახავთ ინფლაციის მაჩვენებლებს, ინფლაციის დაბალ მაჩვენებლებში მედიკამენტების, რიგ მედიკამენტებზე ფასების შემცირების გავლენის ფაქტორი მნიშვნელოვანია და ეს არის. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს რეკომენდაციებიც მნიშვნელოვანია და ეს მოკვლევებიც, რომელიც ჩვენ ბოლოსაც გვქონდა დავასრულეთ და გამოვაცხადეთ გადაწყვეტილება და ასევე რომელიც მიმდინარეობს, ამ გადაწყვეტილებების შედეგი იქონიებს პოზიტიურ გავლენას ფარმაცევტულ ბაზარზე, რომ მედიკამენტი იყოს ხელმისაწვდომი, ფასწარმოქმნა იყოს გამჭირვალე და მოქალაქეს ჰქონდეს მეტი არჩევანი. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მეტი ინფორმაცია და მეტი არჩევანი მისთვის სასურველი და მისთვის შეთავაზებული მედიკამენტის შესახებ. რაც შეეხება წელს დაგეგმილ ბაზრებს, ახლა თქვენ მოკლევა რა ბაზრებზე მიმდინარეობს, რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს და თუ აპირებთ რამე ინფორმაციის საფუძველზე რომელიმე ახალ ბაზრზე მოკლევის დაწყებას და ასევე მონიტორინგის პროცესით საინტერესოა რა მიმართულ რა არის წელს გეგმაში ამ ნაწილში? მონიტორინგის მიმართულებით გეტყვით, რომ ჩვენ შარშან ძალიან მნიშვნელოვანი მონიტორინგი დავხურეთ, ეს იყო საბანკო დაწესებულებებში სხვადასხვა პროდუქტების შეთავაზების მიმართულება, სადაც 6 რეკომენდაცია გამოცემული შესაბამის მარეგულირებლის მიმართ ეს პროცესი, სამუშაო პროცესი მიმდინარეობს. ამჟამად გვაქვს მონიტორინგები აგრარული პროდუქციის მიმართულებით, ეს არის თხილი მოცვი, თქვენთვის ცნობილია და აქტიურად მიმდინარეობს ეს შეფასების პროცესი. ანგარიშიც ნახავდით შუალედურ შეფასებას. მიმდინარეობს თამბაქოს ბაზრის
მონიტორინგი და ასევე რიგ კვების პროდუქტების მიმართულებით და რიტეილის მიმართულებით ჩვენ ვახორციელებთ გარკვეულ დაკვირვებას ბაზარზე არსებული ფასწარმოქმნასთან დაკავშირებით. რაც ეხება მოკვლევებს, 4 მიმდინარე მოკვლევა გვაქვს, თემა ეხება საკითხებს, როგორიც არის მაგალითად რუსთავის ავტობაზრობასთან დაკავშირებული მოკვლევა, აქ არის დომინანტური მდგომარეობის მიმართულებით თემა განვითარებული, არის კონკრეტულად კვების საკვები პროდუქტების ბაზარზე, არაკეთილს ინდუსტრიული კონკურენციის მიმართულებით, გვაქვს ონლაინ გაყიდვების ბაზარზე საკმაოდ საინტერესო მოკვლევა, რომელიც ასევე ეხება შეთანხმებულ ქმედებას და დომინანტურ მდგომარეობას და ეს არის ძირითადი მიმართულებები, რასაც ფორმალიზებული სახე აქვს, თუმცა განხილვაშია რამდენიმე აქტიური საკითხი ასევე, რომელიც სხვადასხვა ბაზრებს ეხება და თუ ამ მის შესახებ მივიღებთ გადაწყვეტილებას, რომ მოკვლევა დაიწყოს, ბუნებრივია ინფორმაცია გექნება. საინტერესოა, სურსათის მიმართულებით თუ იგეგმება რა მონიტორინგის წარმოება და ასე შემდეგ, გასულ პერიოდში რაც თავად მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან იყო ეს საკითხი დღის წესრიგში დაყენებული, შემდეგ თითქოს აღარ განხორციელდა ამ მიმართულებით ნამბიჯები, ასევე ვიცით, რომ თავად დისტრიბუტორები და მეწარმეები ითხოვენ რაცა საკანონმდებლო ინიციატივების და ჩარჩოს მიღებას, რომელიც დაარეგულირებს ორ სუბიექტ შორის გულისხმობ რიტეილერს და დისტრიბუტორს შორის ურთიერთობას. აი თქვენ თუ აკვირდებით ახლა ამ ბაზარს? ეს საკითხი აქტუალურია დღესაც, რადგანაც ეს დისკუსია და ეს კომუნიკაცია მოკლედ ამ საკითხების გადასაჭრელად შეიძლება ითქვას, რომ არ შეწყვეტილა. მე გიდასტურებ, რომ ჩვენ გვაქვს მონიტორინგი ამ დროისთვის, რომელიც ამ მიმართულებით განახორციელებს შეფასებას და კიდევ უფრო მეტად გაუკეთებს იდენტიფიცირებას პრობლემატურ საკითხებს, რომელიც შეიძლება იყოს კონკურენციის თვალსაზრისით გარკვეული ხელშემშლელი ფაქტორი. ამიტომ ამ კუთხით ჩვენ სამუშაოებს ვახორციელებთ. აი რა ნაწილში მიდის, თქვათ, რიტეილ სექტორს აკვირდებით თუ აი პროდუქტის ფასებზე გაქვთ აკვირდება საინტერესო მომხმარებლის მიმართულება? ეს არის იმპორტიორების და მიმწოდებლების მიმართულება და რა თქმა უნდა სტრატეგიული პროდუქტები, რომლებიც ძალიან, ასე ვთქვათ, მაღალი მოთხოვნით არის წარმოდგენილი ჩვენს მოქალაქეებში და შეიძლება არის ხო დისკუსია ამ საკითხებზე, რაღაც ფასები ჩვენთან უფრო მაღალია, ვიდრე მაგალითად სხვა ქვეყნებში. აი რეალურად არის თუ არა ესე, ან რა საფუძველია ამას, მოკლედ ამის გარკვევას შეეცდება კონკურენციის. ძალიან ცოტად რო გჩება და ძალიან მოკლედ კითხავთ ირაკლი, თქვენს ახალ მანდატზე, რომელიც დაახლოებით წელიწად-ნახევარია, უკვე 2022 წლის 1 ნოემბრიდან ამოქმედა, მომხმარებელთა უფლებების დაცვა, ვიცით, რომ საკმაოდ აქტიურად მოგმართავთ მომხმარებელი, წელს რა აქტივობა ამ ნაწილში და როგორი არის თქვენ მიერ გადადგმული ნაბიჯები უშუალოდ ამ მომხმარებლის დაცვის მიმართულებით? ჩვენ ეტაპობრივად ძალიან აქტიურ კომუნიკაციაში ვართ მომხმარებელთან, უხსნით მათი უფლებების შესახებ, მარტში ჰქონდა ძალიან დიდი კვირეული ჩვენს კოლეგებთან ერთად და ეს ყველაფერი განაპირობებს იმას, რომ კონკრეტული გადაწყვეტილებები, ესეთი ტიპის აქტივობა მომხმარებელთა მომართვიანობას რეალურად ზრდის, რა თქმა უნდა, ზრდის შედეგიანობასაც, იმიტომ რომ ბევრი მომხმარებელი უკვე მოვაჭრესთან თავად აგვარებს პრობლემატიკას და მოვაჭრეებს ამ საკითხს აგვარებენ, თუმცა თუ საკითხი ვერ გვარდება, მოდის ჩვენთან. 300 მეტი განაცხადია ბოლო მონაცემით ჩვენთან მიმდინარე წელს მხოლოდ შემოსული და ნუ თქვენ ანგარიშით ნახავთ ბოლო მონაცემებსაც გეტყვით, რომ ონლაინ ვაჭრობა ლიდერობს, საბითუმო და საცალო ვაჭრობა ლიდერობს, სადაც ერთადერთი ტექნიკა და თანსაცმლის გაყიდვა ხორციელდება და ასევე თავარი მოთხოვნადის საკითხი შეიძლება ესე ითქვას, არის ნიფტის უკან დაბრუნება და იმ ხელშეკრულებაზე უარის თქმა. ძირითადი ნაწილი ასევე გვარდება შეთანხმებით, თუმცა ბოლო პერიოდში გაზრდილია დარღვევების რიცხვიც, არიან მცირე მოვაჭრეები, რომლებიც ან შეიძლება ითქვას ვერ იგებენ, ან შეიძლება არ უნდათ რომ მოხმარებელს, ასე ვთქვათ, შეუთანხმდნენ კომპრომისულ გადაწყვეტილებას. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვიცავს კომპანიების თვის და მცირე მეწარმეებისთვის ძირითადად დარღვევის დაფიქსირება და თუ გარკვეულ პერიოდს მერე არ გამოასწორებენ, ბუნებრივია გადავდივართ საჯარიმო სანქციებზე. ძალიან დიდი მადლობა შეჯამებისთვის. ჩვენ ბუნებრივი აქტიურად დავაკვირდებით წლევანდელ ნაბიჯებსაც, თუ რა მიმართულებით იქნება მოკლევა თუ მონიტორინგი ამ თუ იმ ბაზარზე. ირაკლი ლექვინაძე იყო ჩვენი დღევანდელი სტუმარი, კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის აგენტოს ხელმძღვანელი. როგორც მოისმინეთ, საუბრობით 2023 წლის ანგარიშზე და ასევე მიმდინარე წელს დაგეგმილ აქტივობებზე.